თბილისი 24-25 აგვისტოს აზიის ინფრასტრუქტურის საინვესტიციო ბანკის მოლაპარაკებათა პირველ რაუნდ სუმას პინძლებს. საქართველოს 57 ქვეყნის მაღალი რანგის სტუმრები და ახლა დაფუძნებული ბანკის გენერალური მდივანი ეწვევიან. ინფორმაცია საქართველოს პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილს მთავრობის დღევანდელ სხდომაზე ფინანსთა მინისტრმა ნოდარ ხადურმა მიაწოდა. ახალი ბანკის სადამფუძნებლო დოკუმენტს ხელი 28-29 ივნის პეკინში მოეწერა. ბანკი მიზნად ისახავს ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებასა და მისი კაპიტალი დაახლოებით 500 მილიარდი დოლარი იქნება. საქართველოს ფინანსთა მინისტრს ჩინეთში გამართული ორმხრივი შეხვედრებისას დაუდასტურეს, რომ საქართველო მათთვის ერთ-ერთი პრიორიტეტული ქვეყანა და მზად არიან, როგორც ახალი ბანკის, ისე სხვა ინსტიტუტების მეშვეობით ხელი შეუწყონ ქვეყნის ინფრასტრუქტურის განვითარებას, განსაკუთრებით კი აბრეშუმის გზის პროექტის განხორციელებას. ნოდარ ხადურმა მთავრობის წევრებს ასევე მიაწოდა ინფორმაცია, რომ სამხრეთ კორეა ქართული ღვინის ექსპორტით დაინტერესდა. თქვენთვის ცნობილია 28-29 ივნის პეკინში ხელი მოეწერა აზიის ინფრასტრუქტურის საინვესტიციო ბანკის დამფუძნებელ დოკუმენტს. დოკუმენტს ხელი მოაწერა 57-მა ქვეყანამ, მათ შორის არის ევროკავშირის პრაქტიკულად ყველა სახელმწიფო. ეს არის ახალი ბანკი, რომელიც მიზნად ისახავს ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებას და საკმაოდ სერიოზული კაპიტალი ექნება ამ ბანკს. მე გარდა ამისა მქონდა ორმხრივი შეხვედრები, შევხვდი ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის ფინანსთა მინისტრს და მასთან საკმაოდ ხანგრძლივი საუბრის დროს ჩინეთის მხარემ დაადასტურა, რომ საქართველო მათთვის არის ერთ-ერთი პრიორიტეტული ქვეყანა, ისინი მზად არიან ამ ბანკის მეშვეობით და ასევე სხვა ფინანსური ინსტიტუტების მეშვეობით ხელი შეუწყონ ქვეყანაში ინფრასტრუქტურის განვითარებას, განსაკუთრებით ეს ეხება აბრეშუმის გზის პროექტის განხორციელებას.